გამარჯობა, ეთერში ამთავარი 12-ზე მე ქეთა ციცკიშვილი ვარ. Am წუთებში ნაციონალურ მოძრაობაში ბრიფინგი იწყება ლევან ხაბაიშვილის განცხადებას ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ყავთ, სპიკერები ყავთ, კაცო, რა მნიშვნელობაა. Გუშინ პრეზიდენტ სააკაშვილს ნორვეგიაში გადაეცა დემოკრატიის განვითარებისთვის პრიზი. Ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო, რომელიც ასევე მიღებული აქვს მაია სანდუს. Gushin კიდევ ერთხელ საზოგადოებამ ნახა თუ როგორ ზიანდება საქართველოს რეპუტაცია იმ პირობებში, როცა პრეზიდენტ სააკაშვილი იმყოფება ტყვეობაში. Ამ ჯილდოს გადაცემის დროს ღიად საუბრობდნენ საქართველოში განვითარებულ მოვლენებზე, რომ არის რუსული ხელისუფლება და ოპოზიცია და ხალხი ებრძვის კრემლიდან მართულ ხელისუფლებას. Gushindeli dghe da jildo kidev erti dasturia imis rom prezident Saakashvili Putinis, Salavyovis, Lavrovis da Bidzina Ivanishvilis saameblad aris gamoketili tsikheshi da sazogadoebam kargad unda gaiazros, rotsa Saprangetis prezidenti moutsodebs khelisuflebas prezident Saakashvilis გათავისუფლებისკენ, როცა პოლონეთის ხელისუფლება ითხოვს პრეზიდენტ სააკაშვილს, რომ მას უმკურნალოს, მოუაროს და უზრუნველყოს მისი სიცოცხლე, როცა 27 ქვეყნის მთავრობა გულისხმობ ევროკავშირის წევრებს, ღიად წუხს და დემარშს უცხადებს პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ხელისუფლებას და მოუწოდებს, რომ მისი სიცოცხლე იყოს უზრუნველყოფილი, ამ პირობებში საქართველოს რეპუტაცია ყოველდღიურად ზიანდება. Იმ პირობებში, როცა გვინდა კანდიდატის სტატუსის მიღება და პარალელურად ცივილიზებული სამყარო ხედავს, რომ კვეთრად რუსული კრემლიდან მართული ხელისუფლებაა საქართველოში და ამის ერთ-ერთ მთავარ გამოხატულებად ხედავენ პრეზიდენტ სააკაშვილის პატიმრობას, უნდა გავიაზროთ კარგად, რომ ეს არ არის ვიწრო პარტიული საქმე, ეს არ არის ერთი ადამიანის, ერთი კაცის საკითხი და ეს არის ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების საკითხი. შესაბამისად, ცხადია, მნიშვნელოვანია, როცა ვსაუბრობ 12 პუნქტის შესრულებაზე, პრეზიდენტ სააკაშვილის თავისუფლება, ისევე როგორც ცხადია ნიკა გვარამიას თავისუფლება. ამიტომ მე კიდევ ერთხელ მინდა მიმართო ხელისუფლებასაც და საზოგადოებასაც. Თუ უახლოეს პერიოდში არღებულობს ხელისუფლება გადაწყვეტილებას, რომ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის რეპუტაცია არ აზიანოს, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და ამისთვის მკვეთრი ნაბიჯები გადადგას, მაშინ ჩვენ ქართველ ხალხს ყველას ერთად მოგვიწევს ბრძოლა და დაცვა ჩვენი ევროპული მომავლის. Ეს ერთი პოლიტიკურ პარტიას, რუსულ ოცნებას და მეორე საზოგადოებას. ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, მიუხედავად პოლიტიკური კუთვნილებისა, ჩვენ აუცილებლად ერთად მოგვიწევს ბრძოლა ჩვენი ევროპული მომავლისთვის. ამიტომ 9 აპრილს 5 საათზე ყველას გელოდებით რუსთაველზე. Კადრებისთვის დავრჩებით ამას უბრალოდ. ხაბაიშვილის ბრიფინგს, რომელმაც კიდევ ერთხელ მოუწოდა ხელისუფლებას, რომ მიიღოს სწორი გადაწყვეტილება პოლიტპატიმრების გათავისუფლებასთან დაკავშირებით და ასევე საზოგადოებას, რომ 9 აპრილს ყველა უნდა იყოს ერთად და უნდა გააპროტესტოს ქართული ოცნების რუსული პოლიტიკა. Ჯერა რომ სოფლიო უნდა არსებობდეს ოლიგარქების, ავტოკრატების და შიშის გარეშე. Იმედი მაქვს ვიცოცხლებ იმდენ ხანს, რომ ვიხილო ეს ახალი სამყარო. Წერს მიხეილ სააკაშვილი მიმართვაში, რომელიც ნორვეგიაში დაჯილდოების ცერემონიალზე ნიკოლოს სააკაშვილმა წაიკითხა. დემოკრატიის ჯილდოც მესამე პრეზიდენტის დედამ და შვილმა ჩაიბარეს. მემარჯვენეების დემოკრატიის პრიზს ანიჭებენ იმ პირს ან ორგანიზაციას, რომელიც ადამიანის უფლებების, პოლიტიკური და ეკონომიკური თავისუფლებისა და დემოკრატიული ინსტიტუტების ხელშეწყობაზე მუშაობს. Საორგანიზაციო კომიტეტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოში ახლა ერთმანეთს პრორუსული და პროევროპული ძალები უპირისპირდებიან. თავად მიხეილ სააკაშვილი კი პატიმრობაშია და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულია. Great honor to receive the
დღეს დემოკრატიული ღირებულებები თავდასხმის ქვეშაა, მას სჭირდება დაცვა და ურყევი ერთგულება თავისუფალი სამყაროსგან. ეს თავდასხმები სხვადასხვა ფორმებს იღებს, სხვადასხვა დროს ხდება და სხვადასხვა მიმართულებით ვლინდება, მაგრამ მათი მიზანი გამოცხადებული სამიზნე ყოველთვის ერთია: სიტყვის თავისუფლების, თავისუფალი პრესის და ზოგადად დემოკრატიული ფასეულობების შელახვა. Urikuris din cartul წარმოშობის რუსმა ოლიგარქმა ივანიშვილმა სცადა დაეწესებინა კანონი უცხოეთის აგენტების შესახებ, რომელიც კოპირებულია მოსკოვის მიერ ადრე მიღებული რუსული კანონიდან. Ქართულმა ახალგაზრდობამ, ზითაობამ, ჩაშალა მისი გეგმა. Როცა 2013 წლის ბოლოს თანამდებობას ვტოვებდი, ამ ახალგაზრდებს მიშას თაობა უწოდეს. Ისინი ვარდების რევოლუციის დროს დაიბადნენ. Ყველაფერი, რაც ჩვენ ოდესმე გაგვიკეთებია, მათთვის იყო. Ჩვენ გამოვიყვანეთ ქვეყანა ენერგეტიკული კრიზისიდან და უკიდურესი სიღარიბიდან, ამიტომ მათ არ მოუწიათ ამის გადატანა. Ყველა სკოლის მოსწავლეს მივეცით კომპიუტერი, შეუცვალეთ რუსული ენა ინგლისურით და ათასობით დასავლელი მასწავლებელი მოვიყვანეთ სკოლებში მოხალისეებად. Ამ თაობამ არ იცოდა კორუფცია საგანმანათლებლო სისტემაში და მომსწრე გახდა ძალაუფლების პირველი მშვიდობიანი გადაცემისა. Ამიტომ, როდესაც მათ თავისუფლებას საფრთხე შეექმნა, ისინი გამოვიდნენ თბილისის ქუჩებში და დაუპირისპირდნენ რუსული სტილის სასტიკ ძალებს. დღეს თავისუფლება იბრძვის ომით განადგურებული უკრაინის სანგრებში. ის იბრძვის მშვიდობიანი ქალაქებისა და სოფლების ქუჩებში. თავისუფლება ზეიმობს მთელ მსოფლიოში ყველა სახურავიდან, ბორცვიდან და მთიდან, ხეობებისა და პარკების თავზე, და თავისუფლება გაიმარჯვებს. Სწორედ ამ მიზეზის გამოა, რომ მსოფლიო ვერ დაუშვებს რუსეთის გამარჯვებას და რუსეთი დამარცხდება. Პროცესი ადვილი და სტრაფი არ იქნება, ის მტკივნეული იქნება, მაგრამ ეს გარდაუვალია და საბოლოოდ გამოიწვევს საყოველთაო თავისუფლებასა და სამართლიან მშვიდობას. მიხალ სააკაშვილი დაპატიმრებულია და ციხის საავადმყოფოში იმყოფება როგორც პრეზიდენტს. Მას ძალიან დიდი და შთამბეჭდავი პოლიტიკური კარიერა აქვს. მახსოვს მასთან 2008 წელს მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე შეხვედრა და ვახშამზე მისი საუბარი თავისუფლებისა და საკუთარი ქვეყნის მომავლის მნიშვნელობაზეც. ახლა ის უდ მდგომარეობაშია და მძიმე დავადაა. დასავლური ქვეყნების მის ევროპულ საავადმყოფოში გადაყვანას ითხოვენ, რაც ამ დრომდე ვერ მოხერხდა. Მისი უსაფრთხოება და ჯანმრთელობა დიდი საფრთხის ქვეშაა. Ის მარტო არ არის. ევროპის ამ რეგიონში და ბევრ სხვა ქვეყანაში არის პოლიტიკური ოპოზიცია, რომელთა გაჩუმებას ცდილობენ და დევნიან. ეს არა მხოლოდ პირადი უსაფრთხოების უფლების დარღვევა, არამედ ადამიანის უფლებათა დეკლარაციის მესამე მუხლის დარღვევა, რომელიც ადამიანის უსაფრთხოების ფუნდამენტურ უფლებას ეხება. მიხალ სააკაშვილი ძალიან ცუდად არის და მას გადაუდებელი დახმარება სჭირდება. Ილია მეორე მსოფლიო პატრიარქს წერილით მიმართავს და სთხოვს ჩაერთოს იმ დაძაბულობის განმუხტვაში, რომელიც უკრაინაში რუსული ეკლესიისთვის კიევ-პეჩორის ლავრის ჩამორთმევის შემდეგ გაჩნდა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უკრაინის ეკლესიაში არსებულ მძიმე მდგომარეობაზე საუბრობს, რომელიც კიევ-პეჩორის ლავრის მიტროპოლიტ ონოფრესთვის ჩამორთმევამ გამოიწვია. თეოლოგები საქართველოს პატრიარქის ამ პოზიციას რუსეთის მხარდამჭერ განცხადებად აფასებენ. შეგახსენებთ, რომ 2023 წლის მარტში რუსეთის პატრიარქმა კირილმა კიევ-პეჩორის ლავრის დაწესებულების დახურვის შესაჩერებლად საერთაშორისო დახმარება ითხოვა. კირილი ირწმუნება, რომ კიევ-პეჩორისა და უკრაინაში სხვა რუსული მონასტრების დახურვა მილიონობით უკრაინელი მორწმუნის უფლებების დარღვევას გამოიწვევს. Როგორც ცნობილია, უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის მღვდელმთავრების, სამღვდელოებისა და მრევლის უდიდესმა ნაწილმა ამ ომში თავისი ქვეყნისადმი ერთგულება გამოიჩინა და უკრაინის ძლიერება მათმა ერთსულოვნებამ განაპირობა. Რა თქმა უნდა, იქნებოდნენ განსხვავებული პოზიციის მქონენიც. Ის ფაქტი, რომ უნეტარესი ონოფრე სინოდალური გადაწყვეტილებით გაემიჯნა რუსეთის ეკლესიას და გარკვეული ნაბიჯებიც გადადგა, მოლაპარაკებებისთვის უაღრესად მნიშვნელოვანია. Მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ ეკლესიის მხრიდან ამა თუ იმ საეკლესიო საკითხებისადმი ერთგულება საუკუნეების განმავლობაში აღიარებული სულიერი ცხოვრების წესის დაცვის არის განპიროვნებული და სულაც არ ნიშნავს სხვა ეკლესიის უპირობოდ მორჩილებას. დღეს არსებული მდგომარეობით მიტროპოლიტ ონოფრეს ჩამოერთმევა კიევ-პეჩორის ლავრა. პრობლემებია მის იურისდიქციაში არსებულ სხვა ეკლესია მონასტრებთან დაკავშირებითაც. ფაქტია, უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესია მრავალი მხრიდან ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა. თქვენო ყოვლად უწმინდესობავ, ყველას ახსოვ სამშვიდობო მისიით გადადგმული თქვენი არაერთი ნაბიჯი და ამიტომაც ვფიქრობთ, იქნებ შეძლოთ აქაც ხელი შეუწყოთ დაძაბულობის განმუხტვას, რაც ჩვენი აზრით პირველ ეტაპზე გულისხმობს მშვიდობიანი თანაცხოვრების პირობების შექმნას, შემდგომ კი ურთიერთდაახლოებისკენ მშვიდობიან სვლას.
მართლმადიდებელი სამყარო დღეს არაერთი სერიოზული გამოწვევის წინაშია და ამ ფონზე ყოველი სასიკეთო ნაბიჯი დიდად ფასეული იქნება. Акция მიმდინარეობს ამ წუთებში სურამში, ადგილობრივები დაბაში არსებული პრობლემების მოგვარების მოთხოვნით შეიკრიბნენ. Კურორზე მთავარი პრობლემა ისევ წყალმომარაგება არის, გამოც მოსახლეობას დამსვენებლების მიღება უჭირს. Акციაზე იმყოფება გიორგი ახალკაცი, რომელიც ახლა შემოგვერდება და დეტალებს მოგუყვება. გიორგი, გისმენთ. Te ახკეთა წყალი გზა კანალიზაცია ეს არასრული ჩამონათვალია იმ პრობლემების რაც დაბა სურამში ბუღაურას დასახლების მცხოვრებლებს აწუხებთ. Ადგილობრივები ამ წუთებში ქუჩაში არიან გამოსულები და გამაფრთხილებელ საპროტესტო აქციას მართავენ. Როგორც ადგილობრივები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, მათი პრობლემების მოგვარების მიზნით მიმართ ეს არაერთ ხელისუფლებას, თუმცა რეაგირება არის ნული. Აქციის მონაწილეების თქმით წლების განმავლობაში რამდენჯერ გამოიყო ბიუჯეტიდან ფული პრობლემების მოსაგვარებლად, თუმცა შედეგი ამ დრომდე არ დამდგარა. Სურამელების ძირითადი შემოსავალი არის შიდა ტურიზმიდან მიღებული სარგებელი, თუმცა ბოლო წლების განმავლობაში აქ დამსვენებელი აღარ ჩერდება. Სამაგეროდ დამსვენებელი მრავლად ყავთ ჩინოვნიკების სასტუმროებს და ვილებს, რომლებიც მათ აიშენეს დაბა სურამში. Ადგილობრივები ითხოვენ რეაგირებას მათ პრობლემებზე და ამბობენ, რომ თუ ხელისუფლება რაო გააგრძელებს დუმილის რეჟიმში ყოფნას და პრობლემებზე რეაგირებას არ მოახდენს, ისინი საპროტესტო აქციებს გააგრძელებენ და ცენტრალურ მაგისტრალს გადაკეტავენ. Კანალიზაცია არა გვაქვს, გზა არა გვაქვს, წყალი გააკეთეს. წყალი გააკეთეს, მაგრამ რა გვინდა? Როცა მოდის, ტალახიანი მოდის და ზოგჯერ სულ არ მოდის. Იყიდეს პარლამენტარებმა. Მე მგონი სპეციალურად არ გვიკეთებენ გზას. პარლამენტარებმა, დეპუტატებმა იყიდეს წყლებში ადგილები გააკეთეს, სასტუმროები, აუზები, ისინი ჩვენთან არაკეთებენ გზას, რომ ორი ლუკმა პურის ფული რო ავიღოთ და ჩვენც რაღაცა ჩვენ ოჯახებს ნა. არავით არის არ არ განვითარება აუბანში. მე7 საუკუნია, 21 საუკუნეში კაცო, ტყეებში დააგეს ასფალტები და გზები და ყველაფერი და რა ვიცი, აქ არაფერი ყურადღება არ აქვს. გზა, წყალი და კანალიზაცია. ეს არის ტურისტული ზონა, სადაც არანაირი ტურისტი აღარ მოდის ჩვენთან. ახალგაზრდები გარბიან, ანუ საარსებო მინიმუმი რაც არის, წყალი უნდა იყოს ხო და წყალი არ აქვს. იქნებ მოგხედოს მთავრობამ. არანაირად არავინ არაფერს არ ფიქრობს. ტურისტი ყველა, ვინც კი მოდის, ყველა გარბის, დამსვენებელი გარბის. პირადად ჩვენ ყიდულობ ზაფხულობით და ზამთრობით წყალს. სამტონა წყალში 40 ლარსო გადაიხდი ადამიანი, ახლა წარმოიდგინე რა მდგომარეობაში ვარ. Თუ არის წყალი, კი ბატონო არის, მაგრამ მღრია მოდის ძალიან. აი ბაყაყი რო დაიწუნებს იმ წყალს, ასეთი წყალი მოდის. ცუდი გზა, კანალიზაცია გვინდა, სანიაღვრეები გვინდა, კალოშებით ჩამოვდივართ გზამდე, ვიცმევთ მე სუფთა ფეხსაცმელს და მივდივ გავდივართ საქმეზე ხალხი. არა გვაქვს წყალი, არა გვაქვს კანალიზაცია, გზა არა გვაქვს. ბავშვები გვყავს ოჯახებში და ბავშვებს როგორი სკოლაში რომ მიდიან, რა მდგომარეობაში უწევს წასვლა. თავრობა ჩვენ არა გვყავს. არავინ არ გვაქცევს ყურადღებას. ვართ ასეთი უპატრონო ხალხი. დამშვენებელი რომ მოდის, წყალი რო აღარ მოდის, ტოვებენ და მიდიან. თუ არ მოგხედავენ, აგერ წავალ და გადავკეტათ გზებსა. აი ყველანაირ ზომებს მიუმართავთ უკვე. Unicaluri bunebit da hairit gamorcheul daba surams damsvenebleb ziritat chemtkhovashi gazapkhulze stumroben, tumtsa bughauras dasakhlebashi sezoni turistuli sezoni savaraudot tselsats chavardeba da amaze adgilobrivebi pasukhismgeblobas khelisufleba sakisreben, rogorc gitkharit izini amtsutebshi gamaptkhilebel aktsias martaven da anonseben tsentraluri magistralis gadaketvas im chemtkhovashi tu mat problemebs khelisufleba ar moagvarebs. Მადლობა გიორგი. გიორგი ახალკაცი საუბრობდა სურამიდან პირდაპირ ეთერში. ქუთაისში მგზავრსა და კონტროლიორს შორის დაწყებული სიტყვიერი კამათი ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა და დაკბენით დასრულდა. ჭავჭავაძის გამზირზე ავტობუსში ინციდენტის დაწყება უბილეთო მგზავრობას მოჰყვა. დაიწყო თუ არა მომხდარზე გამოძიება და რა სწყობენ თვითმხილველები? ირაკლი ვაჩიბერაძე შემოგვერდება პირდაპირ ეთერში და ის განაგრძობს საუბარს. გისმენთ ირაკლი. ჩხუბი წესების გარეშე ქუთაისში ჭავჭავაძის გამზირზე ავტოსადგურზე ერთ დაუპირისპირდა, მათ შორის ჯერ სიტყვიერი კამათი, რაც ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ადგილზე გამოძახებული იყო სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფი და ასევე საპატრულო პოლიცია. ინციდენტში მონაწილე
ცის განყოფილებაში. ეკბენ რა არის? Tu ar când adamians clau da amis culisui, se sara normaluri sa controliori la fel da acane, sica. Ravit, calma o ca ertmenti galaxes, ravit. Tak bine, sa? Ha. Sunt obilio, i cam atest bileti sar conis gamu, da? Da, uite, antitko sa atestilu dome ciuna es mara. Mere, rutau picti, se socialului poni guac. Cu ca naște calac și roa, halcu gă vampiris bzega, da suli, da? Mengoni imediat mi-a zis mama să și rie să hedă ardau penen, dau pe intertmanet autobusește. Scoată șorți bolodros, criminale, dar lurgi autobuse, pe care și mocanele, și rad ca și și etmen, tanaș care tu eruke pe sub ochii criminale, pe dar lurgi autobuse, pe etmanet. Imediat se scamă stor de banca, dau pe auto, n-am spus-o. Să se țilo, imit rom, holot am mit guaxene, stau scutaise, ce unde s-am tu guaxene, stau scutaise. Să că toți dar ce n-ați stai zelent sud de ieri, rom, holot e gheti curiozul, pacte pe tare cu taise guaxene bule. Pe ore cu tot isteria lor. Cu canași pactiari, agresia roare cu canași pactiari, sau arau tot și la parachebați mohta, dar și asta v-am zis, mi-urete și de gira țării socialului ponesc, să atcum am dat zimbiari cu canași, sașualoze dabali, da dabali pe nebiari cu canași, ați ai să heba chideți, au alt râuri, au răpași, agresia și. Მომხდარზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 26-ე მუხლი დაიწყო, რაც ძალადობას გულისხმობს. ბილეთის გამო დაწყებული დაპირისპირება შესაძლებელია საპყრობილეში მოთავსებით დასრულდეს. Მადლობა, ირაკლი ვაჩიბერიძე საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. Ქართული ოცნების კიდევ ერთი შეუსრულებელი დაპირება. ზუგდიდი სახელმწიფო დრამატული თეატრის შენობა 8 წელია შენდება და ჯერ არ დასრულებულა. სამუშაოები არჩევნების წინ იწყება და მერე აღარ გრძელდება. დასის წევრები სპექტაკლებზე ვერ მუშაობენ და საქმიანობა პრაქტიკულად შეწყვეტილი აქვთ. 2016 წელს თეატრის შენობის ასაშენებლად ბიძინა ივანიშვილის დაპირების მიხედვით 12 მილიონი ლარი უნდა დახარჯულიყო. ოპოზიცია ხელისუფლებას დაპირებას ახსენებს. Oriatas text წელს სახელმწიფოს ადგილობრივ თვითმმართველობამ მიმართა ეკონომიკის სამინისტროს და ფინანსთა სამინისტროს მათ ვერ მოიძიეს თანხა შემდეგ ქართულ ჯგუფმა ითავა ამ თანხის მოძიება გამოიყო 12 მილიონი დაპირება იყო 2020 წლის არჩევნებისთვის რომ უნდა დამთავრებულიყო თეატრის მშენებლობა სრულად Trei de ისობით 2023 წელს თეატრის მშენებლობა დამთავრებული არ არის. Წელს თეატრი ხდება თავის 155 წლისთავს ისევ შენობის გარეშე და ფუნქციონირებს სამწუხაროდ კულტურის სახლში. Რუსეთის საოკუპაციო ძალებმა ხერსონის, დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებში დასახლებული პუნქტები დაბომბეს. მტრის იერიშების შედეგად კრამატორსკსა და ნიკოპოლში 20-მდე ადამიანი დაშავდა. დაძაბული ვითარებაა ბახმუცსა და ადიივკაში. ოკუპანტებმა მასიური იერიშების მიუხედავად უკრაინელი სამხედროების პოზიციები ვერ გაარღვიეს და უკან დაიხიეს. უკრაინის გენშტაბის ინფორმაციით კი გასული 24 საათის განმავლობაში უკრაინელებმა 30-მდე იერიში მოიგერიეს. გაანადგურეს 650-ზე მეტი ოკუპანტი და 40 ერთეული სამხედრო ტექნიკა. იზრდება ომში მყოფი უკრაინის სამხედრო დახმარება. ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ფინეთიდან და შვედეთიდან მიღებული სამხედრო დახმარების შემდეგ ევროკავშირმა უკრაინას დახმარების სახით 1.5 მილიარდი ევრო გადაურიცხა. მიმდინარე კვირას მტერი კიდევ უფრო უიმედო მდგომარეობაში ჩავარდა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ფინეთმა და გერმანიამ დამატებით ახალი სამხედრო დახმარება გამოგვიგზავნეს. შვედეთის პარლამენტმა დახმარების 11 პაკეტი უკვე დაამტკიცა. ევროკავშირისგან 1.5 მილიარდი მაკროფინანსური დახმარება მივიღეთ. თანხა ეროვნული ბანკის ანგარიშზე უკვე ჩაირიცხა. საბერძნეთის შეუერთდა იმ პარტნიორების რიგს, რომლებიც საერთაშორისო ტრიბუნალის შექმნაზე მუშაობენ. ეტაპობრივად წინ მივიწევთ და ისტორიული სამართლიანობის აღსადგენად მუშაობთ. რუსული რევანშიზმი თავისი აგრესიისთვის უნდა დამარცხდეს. რუსეთი ბრძოლის ველზე უნდა დამარცხდეს. ჩვენი ჯარისკაცების გმირული ბრძოლა ჩვენ გამარჯვებას კიდევ უფრო აახლოვებს. მადლობა ყველას, ვინც უკრაინისთვის და უკრაინის გამარჯვებისთვის მუშაობს. Turketis prezident ma Putin somis da uqovnevliv dasrulebisken mouzoda. Amis shesakheb gantskhadebas Recep Tayyip Erdoganis administratsia avtseleps. Ofitsiauri Ankaris lidersa da okupanti kveqnis prezident choris satelefono saubari 25 marts shedga. Dialogis mtavari tema Ukrainashi mimdinare omi da shavi zghis martsvleulis shetankhmeba iqo, romelits gasul kviras gagrdzelda. Საქართველოს ეროვნულმა საფეხბურთო ნაკრებმა წლის პირველ შეხვედრაში მონღოლეთს
კიდი ხანი არ ვქნა ეროვნულ ნაკრებში გატანილი და კარგია რომ უახლეს გოლის გატანა და ის ნავსი გატყდა იმედია მომავალში უფრო მეც და მეც გავიტანო წინ უფრო მნიშვნელოვანი თამაში გველოდება ნორვეგიასთან და იმედი მაქვს რომ საჭში შევძლებთ გამარჯვებას ხალხთან ერთად გულშემატკივართან ერთად ფანებთან ერთად რომლებიც სულ გვერდში გვიდგანა და ჩვენთან ერთად საერთო ჯამში ფიქრობა კარმაიც კარგი თამაში გამოგვივიდა მიუხედავად იმისა რომ პირველი ტაიმი ისე ვერ ვითამაშეთ როგორც გვინდოდა მაგრამ მოვიგეთ რაც ქონდა დავალება რომ ბევრი გოლი გაგვიტანა გავიტანეთ რა თქმა უნდა ეხლა მნიშვნელობა არ აქვს ის გავიტანე ნაკრებში გატანილი გოლი ის განსაკუთრებულია და მიხარია რომ გავიტანე ბუდსაც რომ გავიტანე ეგეც გამიხარდა და მომზადებით ნორვეგიისთვის სამდღეში უკვე ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს ამისთვის ესე ვთქვათ მომზადებული თამაში იყო მიულოსავ საქართველოს თანაგუნდელებს რადგან ვფიქრობ რომ დამსახურეთ პირველ ტაიმში მივხედავთ მე ტაიმში ძალიან კარგად გამოვიყურებოდით მე ტაიმში შევიტანეთ გარდათ ეხლა გავიმარჯვეთ და რა თქმა უნდა ყველა ბედნიერებით ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის მთავარი ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით